1 octombrie s-a parlamentu arcevnebi, iqo zalian didi da seriozuli gamotsda kartuli sakhmtsipostvis. Tame mokharuli var aghmishno, rom kartulma sakhmtsipom es gamotsda ghirseulat chaabara. Kartvelma khalkhma kidev ertkhel daamtkitsa, rom chven vart ganvitarebuli, demokratiuli, evropuli da tsivilizebuli eri da me ulotsav da madlobas ukhti kartvel khalks იმ ღირსებისთვის და იმ ორგანიზებულობისთვის, რომელიც მან გამოიჩინა საპარლამენტო არჩევნებზე. Მე მადლობას უხდი ნაციონალური მოძრაობის ყველა მხარდამჭერს, რომელსაც ჯერა ჩვენი ღირებულებების, რომელიც მოვიდა და მხარი დაგუჭირა საპარლამენტო არჩევნებზე. Ამავე დროს დღევანდელი სურათით უკვე ნათელია, რომ საპარლამენტო არჩევნებში მხარდამჭერთა უმრავლესობა, ხმების უმრავლესობა მოიპოვა კოალიცია ქართულმა ოცნებამ. ჩვენ პატივს ვცემთ ქართველი ხალხის არჩევანს. Ჩვენ ვართ ის პოლიტიკური ძალა, რომლისთვისაც მთავარი პრიორიტეტი არის სახელმწიფო, საქართველოს განვითარება და ქართული დემოკრატიის განვითარება. Სწორედ ამიტომ ჩვენ პატივს ვცემთ და ვაღიარებთ ჩვენი ხალხის უმრავლესობის არჩევანს. Სწორედ ამიტომ ნაციონალური მოძრაობის და ჩვენი გუნდის სახელით მე ვაცხადებ და ვადასტურებ, რომ ჩვენ ვაღიარებთ არჩევნების შედეგებს, ჩვენ შევდივართ პარლამენტში და ჩვენ ვიმუშავებთ ახალ პარლამენტში როგორც საპარლამენტო ოპოზიცია. ამას მოითხოვს საქართველოს სახელმწიფოს ინტერესი, ამას მოითხოვს ქართული დემოკრატია და ეს არის ქართველი ხალხის ნება. ჩვენ 8 წლის განმავლობაში ვაშენებდით ქართულ სახელმწიფოს, ჩვენ 8 წლის განმავლობაში ვაშენებდით ქართულ დემოკრატიას. 1 ოქტომბრის არჩევნებმა გამოაჩინა, რომ ქართული სახელმწიფო შედგა. 1 ოქტომბრის არჩევნებმა გამოაჩინა, რომ ქართული დემოკრატია შედგა. სწორედ ამიტომ დღეს ყველა ჩვენგანის მოვალეობა უკვე ოპოზიციიდან გავაგრძელოთ ბრძოლა ქართული სახელმწიფოს და ქართული დემოკრატიის კიდევ უფრო გაძლიერებისთვის. ყველა ჩვენგანის მოვალეობა უკვე ოპოზიციიდან გავაგრძელოთ ბრძოლა იმისთვის, რომ საქართველოს გააგრძელოს წინსვლა და არასდროს არ დაბრუნდეს უკან. Სწორედ ამიტომ ჩვენ ვიღებთ საპარლამენტო არჩევნების შედეგებს, ჩვენ შევდივართ პარლამენტში და ამით ვქმნით პრეცედენტს, რომ მომავალ საქართველოში ყოველთვის ყველა პოლიტიკური პარტია აღიარებს და დაემორჩილება არჩევნების შედეგებს. ჩვენ ვართ ის ძალა, რომელმაც შექმნა ქართული სახელმწიფო ქაოსიდან, სიბნელიდან და არაფრიდან და ჩვენ ვართ ის ძალა, რომელიც დღეს ყველას აძლევს დემოკრატიული გადასვლის და დემოკრატიული და პასუხისგებლური ქცევის მაგალითს. ამიტომ ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენ ბრძოლას, მაგრამ ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენ ბრძოლას როგორც ოპოზიცია, ჩვენ რჩებით ერთგული ჩვენი ღირებულებების, ჩვენ პატივს ვცემთ ქართველი ხალხის არჩევანს, ჩვენ გავაგრძელებთ ქართული სახელმწიფოსთვის და საქართველოს ინტერესებისთვის ბრძოლას და ამ ყველაფერს გავაკეთებთ პარლამენტში როგორც საპარლამენტო ოპოზიცია. დიდი მადლობა, ჩვენ ვიქნებით ძალიან აქტიური, ჩვენ ვიქნებით ძალიან მტკიცე და ჩვენ ვიქნებით ამავე დროს კონსტრუქციული ყველაფერში, სადაც საჭირო იქნება ქართული სახელმწიფოს და ქართული დემოკრატიისთვის. დიდი მადლობა. Ისმენთ. ჩვენი დღევანდელი განცხადებით ჩვენ ვაჩვენებთ მაგალითს თუ როგორ უნდა სცე პატივი ხალხისაც, როგორ უნდა სცე პატივი სახელმწიფოს და როგორ უნდა სცე პატივი დემოკრატიას. და ჩვენ ველოდებით, რომ ანალოგიურს გააკეთებს ქართული ოცნება. დღეს საპრეზიდენტო რიგგარეშე საპრეზიდენტო არჩევნებზე საუბარი არის ქართველი ხალხის უპატივცემულობა, არის კონსტიტუციის და კანონმდებლობის უპატივცემულობა და დარღვევა და იმედი მაქვს, რომ ეს განცხადება დარჩება მხოლოდ ერთ განცხადებად და დარჩება მხოლოდ პოლიტიკური გამოცდილების ნაკლებობით გამოწვეულ ემოციად. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და მე მინდა, რომ ეს ჟურნალისტებს კარგად გესმოდეთ. დღევანდელი კონსტიტუციით არსებობს ყველა მექანიზმი იმისთვის, რომ პრეზიდენტმა და უკვე ჩვენ როგორც საპარლამენტო ოპოზიციამ შევქნათ პოლიტიკური კრიზისი და დაინიშნოს რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნები. მე მინდა კარგად გესმოდეთ. გუშინ ბატონმა ივანიშვილმა თქვა, რომ ის ჯერ კიდევ ვერ გაერკვა საქართველოს კონსტიტუციაში, ძალიან სამწუხაროა, მაგრამ მე მინდა, რომ თქვენ აგიხსნათ, თქვენ მაინც გაერკვათ. დღეს პრემიერ-მინისტრს წარადგენს საქართველოს პრეზიდენტი. კონსტიტუციურად არაფერი არ უშლის ხელს პრეზიდენტ სააკაშვილს,
რომ წარადგინოს ვანო მერაბიშვილის თავრობა, რომელსაც ახალი პარლამენტი არ დაამტკიცებს, ამას მოყვება პოლიტიკური კრიზისი და ექვს თვეში ამას მოყვება რიგგარეშე არჩევნები. კონსტიტუციით ამის გაკეთება შესაძლებელია. ამას არ ვაკეთებთ ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ პატივს ვცემთ ქართველი ხალხის არჩევანს და ჩვენ პატივს ვცემთ ქართულ სახელმწიფოს და ქართულ დემოკრატიას. ამიტომ ჩვენ ამას არ ვაკეთებთ. Და ამიტომ ჩვენ ველოდებით, რომ ჩვენი ოპონენტებიც ელემენტარულ პატივს ვცემას გამოიჩენენ ქართული სახელმწიფოს მიმართ და ქართული კონსტიტუციის მიმართ. დიდი მადლობა.